გადაცემის პარტნიორია Coca-Cola. ამე დასხილბოსთან. შენი აზრით ეხა, სწორად მოვიქეთ, რა მოპარვას თავი დავანებეთ და ეს რაღაცა გავხსენით? აუ აბა რა, შენც მოგას პიცა ვარ, კაი რაც მოიმენა. პატიოსანი შრომით მინდა ბიჭო რო ვიშოვფული, გამიგი აღარ მინდა რამ ბაითებზე სირბილი, რას იქეთ რო დარბიხარ, ცალი ფეხი იმენა ზონაზე გაქვს ცალი ხოხთები რა და მინდა რო პატიოსნად ვიშოვოთ, მაგრამ აღარ მინდა. პატიოსანი ზო, ესეც ხო მოპარულია ბიჭო. დაი ბიჭო მიხადავები რა მოპარ ბანანს და იმას მოვიპარავ ატამში, ჩემ რა მოპარული ბიჭო, ეს ნაკლოგის ბაზარს რო ქრიშავ მოვაჭრეებმა გრევის პონჩი მომცეს და ფული არა და დავყარე რო გავყიდოთ რა შენ ბაზარი არა ხო, მაგრამ ეს მამე და რა გვინდოდა საქმეში ბიჭო, ჩვენს გაგვეხსნა ჩვენ პონჩი რა. აუ შენ იმენა რა მამე და რა გვინდოდა ბიჭო, ჯერ ეგეთი მამე და არი იმენა ჩემი ბრატია ძმო რამდენი წელი. მე მეოდე მამე და იმენა ვაჭრობაში პელია ბიჭო, ოთხჯერ გიყიდის, ხუთჯერ გაყიდის, ისე რომ ვერც გაიგებ შენ ძმობას ფიცავ. ტიპი წამასყიდის და პარკი ნობიოს ვეღარ გაყიდის, ესე მაგაი რა. რა მამე და რა შენ ბაზარი არა. იმენა რა უშახა ბაზარი არა. ეს ბანანი ესე დავდოთ უფრო გამოჩდება სიმონო ბანა. აბა პომიდორი, პომიდორი! პომიდორი! ორი ლარი ხო, ორი ლარი ხის, აბა რა ეღირება ბიჭო. ბიჭო, გასაგებია ბიჭო, რომ მეუბნები. მეცები ძმაო რა გინდა? ვაშე წაკითხული გაქვს ეგ რუსული კანონი ძმაო რა გინდა შენ ბიჭო? ეგ არის მომჭიმიანობის კანონი, ანუ ყველაფერი უნდა რომ მომჭიმიანად იყოს ძმა, რა გინდა შენ? ბიჭო, შეშენებურად გესმი ძმაო და მასში შეშენებურად მიხედი ამ ყველაფერს, რა გინდა ბიჭო? აციკავ იმენა ნერვებს მიჩლი ძმაო, თავი დამანებებ რა და რა გინდა? ვაფშე ახალგაზრდა მომირეკო. გაი მამედი იმენა ბიჭო, იმენა ხარჩები კლიენტები შეძო რა ხჭევი ისე ლაპარაკე რა ძიკა იყო ბიჭო, რუსული კანონი არ მევაცებავ, კაროჩეო ცხრის 20% მე აზერბაიჯანიდან მომაქო და მასი აგენტი გამოდიოდა, მე მეუბნები ბიჭო მაგარი აზერბაიჯანული ინტერესების გამტარებელი მეთქი, ეგ ცხრები თქო ბიჭო, უხსინა ტიპსი ვერ შეუყვანე პრინცი ციმონდა რა გავაკეთო აუ შენ და შენი ჟმოტი ბიძა იმენა რა შენ მამედი მე ბიძა აძიკაძე ხა წესიათი ლაპარაკი ბიძას ვერა ირჩევ ძმა, მე რანაირ შეხვდა ძმა ისეთი მყავს და მეყოლება მუდამ ადი ბიჭო მოდი ერთი მოდი არ შენთან იმენა ერთი სათხოვარი მაქვს მაგრამ იმენა ძმურა თუ გადავწყვიტე ძმაო რომ პატიოსთან იმენა ფული ვიშოვოთ და სულ გაჩეშოვოთ, ეხა იმენა დარწმუნებული რომ პამიდორში ან ბადრიჯანში იმენა ფაქტი გაქვს და ძმობას გაბიძე მამოიღე რა იმენა, თორე არ მინდა ეხა ისე მაგის გულისთვის ხოფთები ციხეზე შევბრუნდე რა, კაცურად გავაკეთე რა იმენა ხოფთები. არა გოჩო, მე მასე ცხოვრებას თავი დავანები ძმაო იმენა, ახალი ცხრის ტყავიდან ვიწყებ ცხოვრებას უეჭველი ძმა, ჩაცია რა ახალი ცხრის ტყავიდან თუ ახალი ფურცლიდან შეჭემ რა ცხრის ტყავიდან. აძი არა ხარ მამედა, მაგრამ რაც იცი ციცითქო ხო მილიონჯერ მაქვს ნათქვამი ძმა, აძი ცხრის ტყავს ისე ამუშავებდნენ რატო საწია დიხმარებო ჩოულებდივათ, მე ხმარობდით მაგა ჩოულებდივათ ძმა. ხო მაგრამ ეს ახალი ცხოვრებით ცხოვრება რატო გადაწყვიტე? ბიჭო ერთზე გადავწყვიტე, შენ თარიელი რა გინდა რაღაცა ისე მეპატრები ციმონ რა ასე გადავწყვიტე ძმა, იმიტომ რომ მაგაზი ან დაძაც არის ისოა არა არ გინდა მამედ გთხოვ 222 ციმონ ჯობსი ცოცხლესა ნაძნახსა სიკვდილის სახელოვანიო ძმა. უა საღურ მამედ იმენა. რაცნა ძმა. დაზათქო ვაფშე არ შეგშლია მალადე ძმა. სპეციალურად ძმაო იმენა. ხო და გიგია მაღაზია ის მეორიან დაზარუა კიდე 224 ძმა. დავაი დავაი. ვერ დაიჭირავს მამედას გზავიწო ვერც აყლდოვანიო ძმა. ხო გაგიგია? მამედ გაგი. კაი კაი რა ტყუილა მომეცა იმედი იმენა გაჩუნდი ძმა ლონ გეხვეწებ შენ ანდაზ აღარ თქვა რა ბა? კარტოფილი პამიდორი ხახვი. მის ბიჭო სანამ ატამში ხი მოკვდები მის ხი რა ბიჭო ეგ რა მილიონჯერ მაგ ტარიელ შენ მაინც შეახცენე ყოლმე ძმო რა გავაკეთო მითხარი დანტო შენ და შენო ბროხებმა ძმაო ვიხარო ძმაო ვერ მიხედე ხო იცი ხა მიხედე გაყიდე პომიდორი მიხედე ვიზე მამეთ მაგარი მაგარი კაი ბიზნესია თუ ერთმანეთს გვერდი დაუდგები ხო იცი შენ ტარი შენ რაღაცა ბიჭო რა მოდი ერთი წამია რაღაცნაირად მე მებაძრები ბიჭო აი ეს მაგარია და ვითომი არ ვიცოდი ეხა უყური ცხოვრება ერთია ძმა კიდე ჩავიცოცხო თუ ესეა გიხსნა ცხოვრება ერთია ძმა მე შენ მომიხმარ ძმა შენ მე მოგიხმარ და ეს ერთმანეთის ხმარებაში წინ წავა ძმა ცხოვრება ესეა გამიგე შეიძლება ერთმანეთი თუ ვიხმარე წინ როგორ წავა შენ ტარი ძმაო შენ რაღაცნაირად რა უნდა შენ ბიჭო ანაირად ხოი მოდი ერთ წამ მოვედი ძმა რა კლიენტებთან შენი დამოკიდებულება ბიჭო აი გუშინ რატო წემე ის კლიენტი ამის ტარიელ შენ ძმაო რა გინდა ბრატ? კაცი მოვიდა ძმაო გოგირის თესლები მითავა და თესლები შენთან მოიკითხე მეთქი და ვაფეთე ბიჭო. რა გინდა ძმაო შენ მე მაწავლი რა უნდა? არა არა მართალი ხარ მამე მართალი ხარ შენ. ყოველთვის კაი კაი კაი. გაუმარჯო ძმაო. გაუმარჯო მოდი ძმაო ლიმონი კაროჩე ახალი ყველი მინდა თუ გაქვს რა აი იმენა ცინცხალი ყველი. ნებისმიერი მაგ ძმაო. წყლინდი იმაქ ძმა. გუტის იმაქ ძმაო ის მაგ კიდე რა ქვია მაგას სოფლის ნატურალური იმაქ ძმა. რა ძმა შენ შემოგვიული რა იცი ძმა რა გითხარ არა მეგობარო ამას ქართულ ენასთან ცოტა პრობლემა გაქვს ეშლება გამიგე
მე მოაშორე და დანარჩენი ყველაფერი გვაქვს ითხან სულგუნი გინდა ჭყიტი გინდა იმერული გინდა მაგრამ აი სულგუნი თუ გაქვს სულგუნი როგორ არ გვაქვს მაგრამ სულგუნი სადაა სულგუნი არა აგის წვარნახევარი ძმა ჯერ ხოდი წვარნახევარი ხოდი რა წვარნახევარი რა გაწვიცი მე ჩემი კომპიუტერები მიიჭი ბიჭო და დაწამელა პარაკები მიიჭი მე ჩემი კომპიუტერები რაცა მაგაში ვანგარიშო როგორ წვარნახევარი როგორ უნდა გადაიხადოს გადაი კომპიუტერები მაგ დაბეჭდილი ძმაო და უნდა ხონდეს იმ ხოთლარიანზია ხატია მთიულური წვარი ძმა 10 ლარიანზია ხატია ხური წვარი და ტელეფას წვარი ახატია 50 ლარიანზე. ტელეფას წვარს უნია რა ხარჩევა ძმა. შენ არ ძეკა მაგის. კი, კი. დაგი, მამა, კაი არაფერი გამანე. არაფერი თვალგინა და ნუ მე ლაპარაკები ჩაეთო ძმა. კაი, ტელეფის წვარს მაგის გამო ვერ დავახურდა. სხვაგან მიყიდი. აა, დაობს მა, ანუ სხვაგან მიყიდი. ტელეფის წვარზე თუ რაგი? მამე, ძმობას გაფიცე. აი, რაღაც სადი რავი კლიენტები მოიზიდეს მაო მანქანაში მიდი კიტრიდანა მე რაღაცა გააკეთე რა საქმე შენ დარიე მოდი იდი ნახ ძმა ეხა ნერვები არ მომიშალო ბოლო ბოლოს ბრალი ბიჭო ეს ელაპარაკები ეგრე ძველი ბიჭი ვარ ბიჭო ვიხარ შენ ხარ ძველი ბიჭი ბიჭო უბანი გეჭირა ხეში და ეხლა წვანილი გიჭირავს დავაი ზელენ ზელენ იყვირე ბიჭო და ნახე მე გამოდი როგორ მომიცი ბიჭი მონა გუყური ამაშე ბიჭო არიე ძმობას გაკეთე როგორ მელაპარაკება ბიჭო ამის ღირსი ვარ მე ამისგან ბიჭო კაი ტარო აი ამ ტრანილი, ტრანილი! ტრანილი ხო? იაფია, კი, მოდი. ეს რომელმა აუწონეთ ჩემს შვილს? რომელმა აუწონეთ აი ეს? ერთი წამი ქალბატონ, მიავწონე რა პრობლემა, მაგ ჩვენ მე კი ჩემი აწონილი. და ეს მერე 2 კილო კარტოფილი რა. ეს 2 კილო, ეს 2 ცალი კარტოფილი 2 კილოა. მალე იტყუება. ერთი წამი ქალბატონო, დაწყვეტით და დამშვიდით, ეხა შეიძლება უნებლიე შეცნობა დავემართა გამოვასწორებ. უნებლიე შეცნობა, ანუ ჩემი გინდათ რომ გამძიდრდეთ და უნებლიე შეცნობა, ეხა 2 კილო კარტოფილი ვეგა. ქალბატონო, შემეშალა ჩაგიყრით ეხავე და გამი. ხო ჩაყარეთ ერთი, ვერ გავიგე ერთი, რა უნამუსოები ხართ მართლა რა. რა შევიდ ვერ გავიდა ხაში. მომისმენ ეხა თქვენ შეურაცხყოფაზე ნუ გადმოდი ხარ და გუნა მოსვები და ეს მეუბნებით მე ხა მაგას სულ ბოსტის და იმის გამყიდველი ვარ ყოფილი მართალია ესეთ ყუდა და ესეთ ყუდა. ხო რა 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 როცნოტინებ ერთი მითხარი რა რა. ქალბატონო ნუ გააღიზე ხო ხედა შენ კიდე მიიქი ბიჭო რა თქმა უნდა მე მგონი მაქსიერების პრობლემას აქვს. ბოჭკის არ იყიდება ეგ ძმაო. რა უნდა უფარს მინდა არა. დაგიდგა და კონდეს. მოდი ეს უნდა მოსო იმას ბიჭო პროსტატი მე. ეხა ეს 2 კილო არ არის შეძმობას ფისავარი მენა რა უნდა ძმაო. როგორ არის მაგრამ შარიან ხას რა გამონოს ბიჭო? აუ რა ვიც მაური მენას. ნერვები დაიმშვიდე რა. აუ ეს მამე და საწავით. მამე! მამე! ცოტანელა დაუძახი კიდე არ და. მოდი ბიჭო სათახარე სადაც კლოშინებს ადარბიხარ მოდი. არაფერი მონაგე. მე შვიდეზე ვიყავი პომიდორი დავტოვეს ოჩიკების თავზე ძიმონდა. სურათები გადაუღე ხა უნდა ჩაუყარო. შენ ბიჭო შეხوارება რა პომიდორი და ხო გითხარი დაგვიჭერე ძმაო რეებს შევი ვერ მაგი და ბიჭო პომიდორის გადა. პომიდორზე ვიდაუჭერია ძმა რა. რო გაჭრანის პომიდორი მერე? ბიჭო თუ გასწრეს სილეჭის გადა მაგდიდენი პესტიციდებია ძმა მაგაზე და დაგვიჭერე თუ დაჭერე. აუ მამე ჯობინა მაგა არ მინდა ძმაო ციხეში თავი დამანებე ვინ არის ბიჭო ეს რა ძმაო რა გამართლეს ახ. ერთი წამი ძმა მე ვაფშე არ მომწოცმო თქვენ რაცა ჩაკეთებ. აკ აკ როდის გამდიდრდები შენ ძმაო მითხარი. გეუბნები ძმაო ხვარი დავკლათ აქვე ადგილზე. ჩამოათხავე ძმა ნატურალური ხო ჩაკეთ გეკნება. გილბოსტანი აქ შეგეკნება. ძმა დაიშოვი პურცი მო. ტელეფას ხვარი ხო სუნი რო არა. ხო იაცენა ტელეფას ხვარი ბიძაც შევშოთ რა პრობლემა არის ძმა. აი შენ პატრონში ისე. რა ხვარი უნდა ჩამოათხავო ბიჭო შუა საბურთალოზე ხვარს ვინ ჩამოგატყავებინებს ბიჭო ხვარი. აი შენ მოდი ძმაო აქ რა გინდა ბოლო გამაგებინე ძმა. რა გინდა მაშინ იწვალე ძმაო რამდენი ხანი უნდა იწვალო მითხარი. რამდენი ხანი რომ გამდიდრდეს იმ კაროჩი რა. ამაზეა ნათქვა ის არ დაზარუან კაროჩი 220 მე7 ანუ მე7 ბაზარი არა ვიცი ორი არ თქვა აღო გეხვეწერი არ თქვა ხო თავიო ფეხებ ძალას ატანდაო კაროჩი არა ძველი მაგაზია ტარიელ არა არაფერი ანუ ბიზია ბიჭო მაგა ტარიელ რა კიდა შენ ძმაო გამაგებინე ბიჭო შენზე რატომ მიიღე მე მისამართი არ მიმიწია ანდაზისთვის და ისა რა ქვია ლოკაცია ჩამიგდია ძმაო შენზე რატო იღე პიდაპირ ძმაო ბიჭო რა მე მიყურებ ბიჭო რა ვიკი არ დავაი აქედა ძმაო გოთი შენ რაღაცა ტარიელ სათუ აბედიგე ბიჭო კაი გეხვეწები განანები თავი გთხო არ გინდათ არაფერი ნუ იჭუბებ ძმაო ნუ აფთხობთ იმენა ხარც არა ვიც ვაფთხობ ხო შენ ტარიელ ძმაო ვიმუშაო ძმობას გაფიცე რა იმენა რა მოდი დაკიმენა რომ დახოცეთ ერთმანეთ და კი
წევი ხარ და წევი ხარ თუ გინდა ძმაო საქმე რო ბიჭო მე დავიწე ერთი წამი ბიჭო და მამთავრები რა არა ბიჭო ჩემი მოდი ძმაო აქ და ბუღალტერიას მივხედოთ რაღაცები დავთვალო თორე საგადასახადო რომ მოვიდეს მო იმენა დაგვიჭერენ ისევ და დაგვიხურავენ ამ დახცა ძმაო ბაზარი არა გეშინია ბიჭო ნუ ნერვიულობ გავკეთე მისი ბიჭო თქო მილიონჯერ გითხრა რატო არ ახცენ ტარიერ ძმა ჩვენ ამისით მაგათიანა ხარ ბიჭო მე რა ვიცი მეხსიერების პრობლემა და არა ძმაო პრობლემა სიო მამე და ყველაფერი მოგვარებული აქ ძმა რა მაგაზი ან დაზაც არის კაროჩე არ არის არაფერი ან დაზაც მერვე საიტანი ძიცი ტერანი ყოზან მეშვიდე ხა ოდა მერვე ვინარი გლიშიცი ცხარების მო ძმა ეგარი არავის არეშია მამედას არაძო ჯერეგეთი მამედვის გაუწყვეტი არავით გაჩუნდი გეხვეწე არაფერი ძმაო მე რა კიდა ტელეფა ცხარი გაწყდე შე რა კიდა კაი კაი მამედო ხონ გაჩუნდი გამანები თავ გამაჭო ძმა გამაჭო ძმა სხვადასხვაური ძალიან მომწონს თქვენი ეს დახლი თუ რაღაც უბანში გახსნელი გაქვთ აი მე მართლა უნდა შეგაქოთ რა იმიტომ რომ ესეთი დახლი ესეთი მაღაზია არავის არ აქვს ფასები ძალიან იაფია გუში მეუღლე იყო და რო გადახედა გაიხარ კი ძმა ვაიცდილოთ რო ფასები იმენა შევინარჩუნოთ ასალები ფასი რაც არა იმენა ფასები იაფი იქნება ძმა ეჩეულები პომიდორი ბლეფია მაგის უკან სირეცია და მაგ და დაგები და ისეთი მოიდრი ბიჭო შენ რა რამე უცხო და უცხო და უცხო რა და და მელა მარა იმენა ძმა უთამაში ციკა და ბიჭო შენ ვაზე იყო ძმა ხარ ბიჭო მაგანები ბრიკიმბეჩი ძმა არ არის ეგრე რო ის ქალაქში ყველაზე მაგარ საბურგერეთში ძმაო რო დარაგებსო კიდე ან იმა ჩუმარო მე დავიდა მანები არ არის დაგებებული მაგრამ ხო შემეშვი ძმაო ვინარი ხო და არა იმას მეუღები ჩემო ძმაო ჩემი ეძოს ყველოჩი არა გენათვალე ძმაო მაგრამ იცით ბიჭებო რასთან დაკავშირებით უფრო აი თქვენ უფრო იცით რა ეს აი ცოტა ენერგიაზე რომ მომიყვანოს და რამე ამ წვანილი გექნებათ ოიცი ამ წვანილი თავი დაანებეთ მაგრამ ვინც აი ქეთიმონ ამას დაალევ ძმა ტვინის ფუნქციებს გაგიხსნის იმონ უფრო მაგრად იმას მიმოსკავებს იმონ ციგნების კითხვა მოგინდება ციგნების კითხვა რომ მოგინდება ძმა უკვე განათლებული ტიპი ხარ მაგაზი ან დაზაც არის მო 20 მეცხრე ძმაო იმენა თუ გასა ცოდნე არა გაწუთი სოფელიო ძმაო ჩვეულებრივაც არაფერი მოგესმა ხო შენ არ მოგეს გაბა ბიჭო რა საქმე კლიენტია ბიჭო მოსულია ძირვა მაგათ რატო ბიჭო ბიჭო შენ ძალკე დაგელაპარაკე შენ ხო კარიას და ველაპარაკე მე შეტაგელები და მიიცხე ხო და იმას გეუბნები ზო ლიმონი რა ლიმონზე მაგ დამყნილი ეს მა ამას ავიღებ რა და მიაწერეთ რა ბიჭებო და მე მეთიცამი ჩამი კონკრეტე ვის მივაწერე ხუსო მიაწერეთ რა ძმა ხუსო მიაწერეთ მივაწერეთ ძმა ტარიერ დააწერეთ ხო სადაც საჭირო არის შენ მაგათ არ მევასები დღეს ბრატ და მე თალკი მოგაქცევ ჩემ ყურადღებას რა ჯერ მე ვაფშე არ მევასები ძმა დღეს კი არა ტარიერ მოდი საქმეს მიხედე ეხლა ძმა რა დაწერები დაძმობას გაფიცებ რა იმენა ვიცა რა ერთი რა მოიცა ტარიერი მენა შეძმობას ფიცავარ ესეთი აუ შემოსავლების სამსახურიდან არის ვიღაცა ტიპი მე მგონი ბიჭო ყველაფერი ხო ჩეკებს ხო უთხამდი ძმა ხო ყველაფერი იასნა საერთოდ არის ძმა გაჩუმდი ბიჭო ნახე ე ჩემი ძმა ერთი მოეწუწე ბრატაკე შე ბიჭო ხო არ უთხარ რა მინდა საერთოდ რა მოეწუწე მე მივხედავ ვახჭი მე გამარჯოს ბიჭო გამარჯობა გამარჯოს რა თქმა უნდა რა თქმა უნდა აი აი ეს სამუთები ხო ყველაფერი სად რა როგორ შეძენილი რა ყველაფერი ერთი ყველაფერი პატარა რაღაცას მოგყარავთ რა მიერთი მიერთი გასი კიდე შუშა კიტრი მიერთი ძალიან გემრი აუ დაგვეხა ძმა. რატო რა ხდება? ბიჭო, რა მოუვიდა? არაფერი სირეცი იყო მაგაში შენ ახული ძმა. რა სირეცი შენ ყველა და დაგვეხა ძმა. ბიჭო, რა შენო ძინე ბიჭო, ჩაუბიო და ძიგა და ხო. გაი ბიჭო, დამშვიდი ძმაო. დაბილობა შეინარჩუნე თუ წესეხო. დავაიციმო ფათა. მოკეთე თაკედანა მე ხალხ ყურადღებაში ადავატანია ბიჭო. მიდი, მიდი, გაიყვანე, გაიყვანე ძმა, მიდი. დავაიციმო. ბადრიჯანი, ბადრიჯანი, აბა ბადრიჯანი აქე. ბადრიჯანი გადაცემის პარტნიორია კოკაკოლა.